დემოკრატიული არჩევნები და საარჩევნო გარემო. CSKO სწავლების კურსს აგრძელებს. მორიგი შეხვედრა ლაგოდეხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გაიმართა, სადაც ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და სწავლების ცენტრის ხელმძღვანელებმა ყურადღება გაამახვილეს სამოქალაქო განათლების პედაგოგების მნიშვნელოვან როლზე ახალგაზრდების საარჩევნო ცნობიერების ამაღლების მიმართულებით. ცენტრალური საარჩევნო კომისია სწავლების ცენტრთან და განათლების სამინისტროსთან ერთად აგრძელებს საგანმანათლებლო პროექტების სერიას საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ვიმყოფებით ლაგოდეხში, სადაც განათლების ადგილობრივ რესურს ცენტრთან ერთად ვიწყებთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, რომელიც უკავშირდება სამოქალაქო განათლების პედაგოგების გადამზადებას იმ საკითხებთან მიმართებაში, რაც უკავშირდება არჩევნებს და დემოკრატიას და იმ უფლებებს და ინფორმაციას, რაც უკავშირდება საარჩევნო საკითხებს ზოგადად. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი იმისთვის, რომ მოსწავლეებმა, ახალგაზრდებმა მიიღონ უშუალოდ პედაგოგებისგან იმ ტიპის და იმდაგვარი ინფორმაცია, რაც მათ აუცილებლად გამოადგებათ მომავალ ცხოვრებაში. ჩვენ ვხვდებით საჯარო სკოლების სამოქალაქო განათლების პედაგოგებს, პროექტი მასშტაბურია, მოიცავს 28 მუნიციპალიტეტს, მათ შორის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ მუნიციპალიტეტებს. სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბებაში სამოქალაქო განათლების როლი ძალიან დიდია. ამ ტრენინგზე მიღებული ცოდნა ჩვენ დაგვეხმარება მოსწავლეებთან ისეთი თემების დამუშავებაში, როგორიცაა საარჩევნო სისტემა და აქტიური მოქალაქის როლის დანახება მოსწავლის.